ქალის როლი პოლიტიკაში საზოგადოებაში ასე ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, მე პირადად ყოველთვის ხელს შევუწყობ ამ მიმართულებით წავახალისო თითოეული მათგანი და პირადად გამგეობაშიც ვგეგმავთ, რომ ყალდეს ესეთი დავამატოთ ესეთი შტატი ჩევლი გენდერულ საკითხებში. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასიამოვნოა ამ ადამიანებთან ურთიერთობა, როდესაც მათ ძალიან ბევრი სასკეთო საქმის გაკეთება შეუძლიათ ამ